მოგესალმა ერთერში გადაცემა ექიმი გურჩევს მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძეა. ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ ხერხემლის თიაქარი, რომელიც საკმაოდ გავრცელებული პრობლემაა. ვისაუბრებთ ამის შესახებ, თუ რა სიმპტომებით ხასიათდება, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, შემდგომ რა მკურნალობის მეთოდები არსებობს, ვინ შედიან რისკ ჯგუფებში, როდის უნდა მიმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს სამედიცინო კორპორაცია ევექსების ჰოსპიტლების კავკასიის მედიცინის ცენტრის ნეიროქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი, ასევე ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში მოწვეული ნეიროქირურგი ლადო წიქარიშვილი. მოგესალმებით ბატონო ლადო და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, მადლობა მოწვევისათვის. კიდევ ერთხელ მადლობა და თავდაპირველად როგორც აღნიშნეთ, ანუ საუბრობთ ხერხემლის თიაქართან დაკავშირებით, რომ ვისაუბროთ ზოგადად რას ნიშნავს და რამდენად გავრცელებული პრობლემა არის. კიდევ ერთხელ მივესალმები თქვენს მაყურებელს და მადლობას მოგახსენებ, რომ მომეცა საშუალება თქვენი სტუდიით აღნიშნულ დაავადებებზე, აღნიშნულ პათოლოგიაზე ჩემი მოსაზრებები მოგახსენოთ. საკმაოდ ხშირ პათოლოგიას განეკუთვნება ხერხემლის დისკოგენური, ასე ვთქვათ, თიაქრები. ამ დაავადებას ცივილიზაციის დაავადებასაც უწოდებენ, იმიტომ რომ ბოლო, ასე ვთქვათ, ათწლეულების განმავლობაში მნიშვნელოვნად გაიზარდა ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა, მაგრამ სამწუხაროდ პარალელურად შემჩნდა მისი ფიზიკური, ასე ვთქვათ, აქტივობა. ადამიანი გახდა უფრო ზარმაცი, ვიდრე კილი ჭარბი წონისაკენ, პასიური ცხოვრების წესისამებ. ეს, ასე ვთქვათ, ჩაბონათველი გარკვეულ წილად ხელს უწყობს ხერხემლის დეგენერაციული დაავადებების გახშირებას. დისკოს თიაქარი ეს ერთ-ერთი მისი, ასე ვთქვათ, გამოვლენა არის. ანუ ხერხემლის დეგენერაციული დაავადებები და მისი ერთ-ერთი უფრო ხშირი, ყველაზე უფრო ხშირი გამოვლენა, რომელიც არის დისკის თიაქარი. გასაგებია. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ გამომწვევ მიზეზებზე, ახლა რა შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, ხერხემლის თიაქრის გამომწვევ მიზეზი. ბატონო, როგორც ზემოთ მოგახსენეთ, ძირითადად თვითონ სიტყვა დეგენერაცია ეს მიუთითებს ასაკთან ერთად ხერხემლის მასტაბილიზირებელი ფუნქციის დაკარგვას. ანუ იგულისხმება, რომ ადამიანი ასაკთან ერთად ხერხემალის ბოდიში და ბერდება და შესაბამისად ეს წარმოადგენს ყველაზე უფრო ხშირ მიზეზს დისკის თიაქრის განვითარების. ასევე ტრამული გენეზი შეიძლება იყოს, როგორც ზემოთ მოგახსენეთ, ადამიანის ნაკლები ფიზიკური აქტიურობის გამო ჩვეულებრივი ყოფითი, ასე ვთქვათ, მცირე ტრამების კი საკმარისი არის იმისათვის, რომ უხერხული მოძრაობა სიმძიმეების აწევაც საკმარისი იმისათვის, რომ ხერხემალმა განიცადოს ზედმეტი დატვირთვა, ვიდრე მას შეუძლია აიტანოს, რის გამოც ზიანდება ის ხრტილი, რომელიც მალისხეულებს ერთმანეთთან აკავშირებს და ეს, ასე ვთქვათ, განაპირობებს დისკის თიაქრის განვითარებას. ანუ უმეტეს შემთხვევაში ეს არის, ასე ვთქვათ, ასაკობრივი, ასე ვთქვათ, ცვლილებები და პლუს ამას ემატება ტრამული გენეზის დისკის დიაქრები. აი, სიმპტომებთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ, ეხლა თქვენი მიზეზები საკმაოდ კარგად განგვიმარდეთ, რა სიმპტომები თვლინდება, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ამ შემთხვევაში, რა ხასიათებს? ნუ ასაკთან მიმართებაშიც როგორ ვლინდება და ზოგადად ისედაც ჩამოთვალეთ ზევით. კი ბატონო, მოსახლეობისთვის რომ მარტივად გასაგები იყოს, ხერხემალი საკმაოდ რთული ანატომიური ორგანო არის, ასე ვთქვათ, რომელიც შედგება კისრის ნაწილისაგან, გულმკერდის ნაწილისაგან, წელის ნაწილისაგან, გავა და კუდუსონი. ყველაზე უფრო ხშირად დისკის თიაქარი ვითარდება ხოლმე ან წელის დონეზე, ან კისრის დონეზე. მნიშვნელოვნად იშვიათი არის თიაქრის განვითარება გულმკერდის დონეზე და თითქმის არ ხვდება გავა კუდუსონის, ასე ვთქვათ, მიდამოში, იმიტომ რომ იქ ხრტილოვანი ჩანართი, რომელიც მალისხეულებს ერთმანეთთან აკავშირებს, ფაქტიურად არ აგვაქვს. ანუ ყველაზე უფრო ხშირი არის წელის და კისრის, ასე ვთქვათ, დისკოს თიაქრები. შეეხება კლინიკურ გამოვლინებას, ხო? პირველ რიგში ეს არის ტკივილი ხერხემლის გასწვრივ. ანუ შესაბამისად, თუ ადამიანს კისრის დისკის თიაქარი აწუხებს, ტკივილი პირველ რიგში იქნება კისრის მიდამოში, შეიძლება გადაეცემოდეს ბეჭების მიდამოში, შეიძლება გავრცელდებოდეს თავის მიმართულებითაც. წელის მიდამოში არსებული დისკის თიაქრები შესაბამისად პირველ რიგში ვლინდებიან წელის, ასე ვთქვათ, ტკივილით. ეს საწყისი, ასე ვთქვათ, ეტაპი არის. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი დისკის თიაქარი მატულობს ზომაში და იწყებს ზეწოლას ან ზურგის ტვინზე,
ან ზურგის ტვინის ნერვებზე შესაბამისად იცვლება კლინიკური გამოვლინებაც. ანუ გარდა ტკივილისა, კისრის ან წელის არეში, მას შეიძლება დაემართოს გადაცემითი ტკივილი ხელში, ზნობილობის დაქვეითება, ანუ დაბუჟებას რო ეძახით ხელში, ან თუ დისკის თიაქარი ლოკალიზებული არის წელის არეში, წელის ტკივილებთან ერთად გადაცემითი ტკივილი ან დუნდულოს მიდამოში, ან ფეხის გასწვრივ, ან დაბუჟება ასევე. აი ეს არის ძირითადი ასე ვთქვათ ნიშნები. ეს არის კლინიკური გამოვლინება უკვე დისკის თიაქრის, ანუ ტკივილი ხერხემლის ასე ვთქვათ იმ მიდამოში, რომელიც დაინტერესებული არის და გადაცემითი ტკივილი აუცილებლად ის უნდა ვრცელდებოდეს კისრიდან ან ხელის მიმართულებით, ან წელის მიდამოდან ასე ვთქვათ ფეხის გასწვრივ თავისი მგრძნობელობის მოშლით. არც ისე იშვიათი არის კისრის დისკის თიაქრების დროს, თუკი ზეწოლა არის ზურგისთვის, ეს უფრო საშიშნის შანსს წარმოადგენს. შეიძლება ამან გამოიწვიოს ძალის დაქვეითება ხელებში, ფეხებში, სიარულის გაძნელება, წონასწორობის დარღვევები. ეს ნიშნებიც ფრიად საყურადღებოა და აუცილებელი ამ ნიშნების გამოვლენისთანავე პაციენტმა ექიმს მიმართოს. აი თქვენ ახსენეთ ხა ექიმს მიმართოს, რომელიც საქართველოში ალბათ 80% უჭირს, რომ ექიმამდე მივიდნენ, დიაგნოსტიკა აქვს თქვენ ხანდახან, აი პრობლემა რომ გასინჯვა არ უნდა და აი დიაგნოსტიკის გზაზე რომ ვისაუბროთ, ხერხებზე ასე თქვა, როგორ ხდება უკვე დიაგნოსტიკა და დადგენა ამის? კი ბატონო, პირველ ეტაპზე უმეტეს შემთხვევაში აბსოლუტურად საკმარისი არის, ნუ ბუნებრივია ვიზიტი იქნება ან ოჯახის ექიმთან, ან უფრო მიზანმიმართულად ნევროლოგთან. ანუ ამ ნიშნების გამოვლენის შემთხვევაში პირველი ეტაპი აბსოლუტურად საკმარისია, თუკი პაციენტი მიმართავს ნევროლოგს და მე დარწმუნებული ვარ, ნევროლოგი ნებისმიერ ქალაქში, მეტყველებს ახალციხეშიც ხელმისაწვდომი არის და მას არანაირად არ გაუჭირდება ამ ნიშნებიდან გამომდინარე დისკის თიაქრის ასე ვთქვათ არსებობის გამოვლენა. მით უმეტეს კუნალობის პირველ ეტაპზე არანაირი აუცილებლობა არ არის, რომ ძვირადღირებული გამოკვლევები იქნას ასე ვთქვათ ჩატარებული. იმიტომ რომ კუნალობის პირველი ეტაპი აუცილებლად მოიცავს არაქირურგიულ კუნალობის მეთოდებს. იგულისხმება მედიკამენტოზური, შეიძლება იყოს აბები, შეიძლება იყოს ნემსები, ფიზიოპროცედურები, ვარჯიშები, ფიზიკური აქტიურობის გარკვეული მომენტები, მაგალითად სურვა, სპეციალური ვარჯიშები. ანუ დაავადების საწყის ეტაპზე ხო ნორმალური კვალიფიცირებული ნევროლოგი აბსოლუტურად სწორად ამოიცნობს აღნიშნულ ნიშნებს, სწორ მიმართულებას მიიცნებს და ადეკვატურ კუნალობას დაუნიშნავს. რაიმე მაღალი მატერიები ამ ეტაპზე საჭირო არ არის ხოლმე. მომდენო ეტაპზე როგორ ხდება უკვე თქვათ აი გარკვევებში, აი კუნალობაზეც რომ ვისაუბრებთ, უფრო სიღრმისეულად, არა საწყის ეტაპზე და ზოგადად უკვე როცა უკვე დადასტურებული არის. კი ბატონო, ანუ არა ასე დავარქვათ, კონსერვატული კუნალობა დავარქვათ ამას, ანუ არაქირურგიული, რომელიც ასე ვთქვათ ნევროლოგის ან ფიზიო ასე ვთქვათ თერაპევტის კომპეტენციას განეკუთვნება. Ну, мачурис нейрохирургисас, мара нейрохирурги ძირითადად ქირურგიულ ეტაპზე არის ხოლმე პასუხისგებელი. რაც შეეხება ასე ვთქვათ მედიკამენტოზურ თერაპიას, აქ იგულისხმება იმის გამო, რომ დაავადება ძირითადად ვლინდება ტკივილით, შესაბამისად ინიშნება ანთების საწინააღმდეგო ტკივილ გამაყუჩებელი პრეპარატები. იმის გამო, რომ შესაძლებელია დისკის თიაქარმა გამოიწვიოს კუნთების გარკვეული დაჭიმულობა სპასრო ეძახიან, ინიშნება კუნთების მომადუნებელი პრეპარატები, ეგრეთ წოდებული მიორელაქსანტები. ანუ ეს ძირითადი ჯგუფის პრეპარატებია, რომელიც დაახლოებით 2 მაქსიმუმ 3 კვირის განმავლობაში საკმარისი არის ხოლმე, რომ დისკის თიაქრით გამოწვეული ჩივილები, ტკივილი იქნება, ეს დაბუჟება იქნება, კუნთების დაჭიმულობა იქნება, ეფექტურად იქნას ასე ვთქვათ მართული. ასევე საკმაოდ ეფექტური არის სპეციალური ვარჯიშები, ზოგი ამას ეძახის მანუალურ თერაპიას, და გიგულისხმება გარკვეული დაჭიმვებიც, ფიზიოპროცედურები, სპეციალური ვარჯიშები, რომელიც ხერხემალს ჭიმავს და დისკის თიაქრით გამოწვეულ კლინიკურ სურათს საკმაოდ ეფექტურად უმკლავდება. აი ეს პერიოდი, ну минимум დაახლოებით თვე-თვე ნახევარი პაციენტმა შეიძლება ეფექტურად გამოიყენოს. უმეტეს შემთხვევაში ამ ასე თქვა კონალობის ფონზე დაავადება იწყებს ხოლმე უკუგანვითარებას. ანუ ჩივილები
ეფექტურად ემორჩილება ხოლმე კურნალობას. კი ბატონო, აი ჩაგეკითხებით ვარჯიშებთან დაკავშირებით, აი სახში შეიძლება თვითონ პაციენტმა გააკეთოს თუ ექიმთან ხდება ექიმისთან დაწერა? თავიდან თვითონ ვერ შეძლებს, თუმცა ახლა დღევანდელ 21 საუკუნეში ხელმისაწვდომია YouTube-ზე დაიბაზა შეიძლება აღმოაჩინოს სპეციალური ვარჯიშები, თუმცა გარკვეული კონსულტაცია სასურველი იქნება ან რეაბილიტოლოგთან, ან ფიზიოთერაპევტთან, ან ნევროლოგთან, ის აჩვენებს ასე ვთქვათ გარკვეულ ვარჯიშებს, რომელიც საკმაოდ ეფექტურია დაღლიშნული დაავადების დროს. გასაგები. ჯობია მაინც ექიმი და არა თვით შემოქმედებით. კი ბატონო. და აი როდის უნდა მიმართოთ კონკრეტულად ექიმს? აი გართულება რომ ავიცილოთ თავიდან და რა შეიძლება გახდეს დაგვიანებული, ასე ვთქვათ, ექიმთან მიმართვის შემდეგ, აი დაგვიანებული მიზეზის გამო როგორ შეიძლება გართულდეს ეს პრობლემა? გასაგები. ანუ მე როგორც გითხარით, რომ დისკის თიაქარი რა დაავადებასაც წარმოადგენს, მოკლედ განვითარდება, ეს არის მალის ხეულებში არსებული ხრტილოვანი ნაწილის დაზიანება და შემდგომ მისი გადანაცვლება ხერხემლის არხისკენ, სადაც მდებარეობს ზურგის ტვინი და მდებარეობს ზურგის ტვინის ნერვები. ამიტომ თუ დროულად არ იქნება ეს, ასე ვთქვათ, დაავადება აღმოჩენილი, გამოვლენილი და ნამკურნალები, ხო, დისკის თიაქარმა შეიძლება გამოიწვიოს ცუდი გართულებებიც, თუ ზურგის ტვინზე ზეწოლა დროულად არ იქნა აღკვეთილი, ან ნერვებზე ზეწოლა. ეს რითი შეიძლება გამოვიდეს? ზურგის ტვინზე ზეწოლა შეიძლება დაადამლოს, უხეშად ვთქვა, ადამიანი, ანუ დაუკარგოს მას ძალა, გადაადგილების უნარი, შარდვის ფუნქციის დაზიანება, დეფეკაციის პრობლემები. ანუ ეს, ასე ვთქვა, ამ დაავადებას სამწუხაროდ თუ დროულად არ იქნება პაციენტი მართული ექიმის მიერ, შესაძლოა მსგავსი პრობლემები გამოიწვიოს. ანუ ზურგის ტვინის დაზიანების ნიშნები, ასევე შეიძლება გამოიწვიოს ზურგის ტვინის ნერვების დაზიანება. ეს შედარებით ნაკლებ პრობლემას უქმნის, ვიდრე ზურგის ტვინის დაზიანება, თუმცა ცხოვრების ხარისთან მიმართებაში ასევე არასასურველი გართულება შეიძლება გამოიწვიოს, ძალის დაქვეითების გამო, ან ხელში, ან ფეხში. შესაბამისად დროულ, ასე ვთქვათ, ვიზიტს ექიმთან, ადეკვატურ კურნალობას და ზუსტ, ასე ვთქვათ, კურნალობას, ხო, არც თუ ისე იშვიათ შემთხვევებში პრინციპული მნიშვნელობა აქვს. აქედან გამომდინარე, თვით შემოქმედებით და მეზობლებთან, ასე ვთქვათ, კურნალობას როგორც ხდება არ ვურჩევი შემთხვევაში სახში კურნალობა. და რომ გადავიდეთ უკვე უშუალოდ, აი როდის შეიძლება გახდეს ქირურგიული ჩარევა და რამდენად რთული არის ოპერაცია? ეს კიდე მეორე პრობლემაა, რომ ოპერაციის ეშინია ძალიან ბევრი ადამიანი, თორსა ეს სიტყვა ესმით და ახალი მეთოდები თუ არსებობს, ახლა როგორ ხდება ამის ჩატარება, ამაზეც რომ გვესაუბროთ. კი ბატონო, ანუ ჩვენ გავჩერდით იმ ეტაპზე, რომ პაციენტმა თავისი ჩივლებით მიმართა ექიმს, ხო, ექიმა მისცა სწორი მიმართულება, დაუნიშნა, ასე ვთქვათ, ნემსები იქნება ესა თუ იქნება თუ მკურნალობა, ასევე გარკვეული ვარჯიშები და ამის და მიუხედავად ორი ვარიანტია. უმეტეს შემთხვევაში თითქმის მოვლენთა განვითარების 80% შემთხვევებში აღნიშნული მკურნალობა საკმარისად ეფექტური არის ხოლმე და ემორჩილება ხოლმე აღნიშნული ჩივილებით, კივილი იქნება თუ სხვა ნიშნები ნევროლოგის მიერ, ასე ვთქვათ, დაწერილ დანიშნულებას. თუ ამის და მიუხედავად აღნიშნული ჩივილები მაინც რჩება ან პროგრესირებს, ანუ მაინც რჩება ტკივილი, მაინც რჩება გრძნობელობის მოშლა ან ხერში ან ფეხში, მაინც რჩება სიარულის გაძნელება, ეს იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული კურნალობის მიუხედავად ეს საკმარისი არ არის პაციენტს რომ დაвихმაროთ. და ზუსტად ამ ეტაპზე უკეთ გება ხოლმე საკითხი დამატებით ჯერ გამოკვლევებს. ეს შეიძლება იყოს ტომოგრაფიული კვლევა ხერხემლის სვეტის, შეიძლება იყოს მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია ან კომპიუტერული ტომოგრაფია, რომელიც უკვე ზუსტად გვაჩვენებს ჩვენ როგორც ხერხემლის სვეტის დაზიანებას, ასევე არის თუ არა ზეწოლა ზურგის ტვინზე ან ნერვებზე. ამ ეტაპზე თუ კი უკვე ჩატარებული აქვს მას გარკვეული მკურნალობა და ის არაეფექტური არის და ტომოგრაფიით ვლინდება ზეწოლა ან ზურგის ტვინზე ან ზურგის ტვინის ნერვებზე, ეს უკვე ქირურგიული ჩარევის საფუძველს წარმოადგენს. იმის და მიუხედავად ამისი მოსმენა ან სიამოვნებს თუ არა პაციენტს, მაგრამ რისკის აგებლიდან გამომდინარე, ანუ რა რისკებს შეიცავს ეს დაავადება, თუ ამას შეადარებ იმ სარგებელს, რომელიცაც გააჩნია ქირურგიულ ჩარევას, ანუ ახიდან დგება ხოლმე საკითხი, რა რისკები გააჩნია დაავადებას, რა რისკები გააჩნია
ქირურგიულ ჩარევას და რა სარგებელის მომტანი შეიძლება იყოს. იმ შემთხვევაში თუკი რისკი სარგებელის მხარეს იღება, ამ შემთხვევაში უკვე ნეიროქირურგი თავაზობს პაციენტს ქირურგიულ ჩარევას. ქირურგიული ჩარევები ძალიან განსხვავებული არის იმის დამიხედვით, ჯერდი რა ლოკალიზაციის არის დისკის თეაქარი, ეს კისრის დონეზე არის, გუმკერდის დონეზე არის თუ წელის დონეზე არის. განსხვავებული ქირურგიული ჩარევები ხორციელდება, განსხვავებული მოცულობის და განსხვავებული, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიების გამოყენებით. ეს რაც შეეხება ზოგად განმარტებას. ნებისმიერ სახის ქირურგიული ჩარევა უნდა იყოს მაქსიმალურად ეფექტური, მაქსიმალურად დამზოგველი და მინიმალურად, ასე ვთქვათ, რისკის შემცველი. გასაგებია. ანუ ძალიან დიდ სირთულეებთან არ არის წარმოდგენილი, ხა როგორც ვთქვათ, აი აქვთ ხოლმე უმეტეს შემთხვევაში აღნიშნული ქირურგიული ჩარევების ეფექტურობა მინიმუმ 60-დან 90%-ში იძლევა სასურველ შედეგს მინიმალური რისკების ფასად. ხოლო ამ შემთხვევაში ვთავაზობთ ხოლმე ჩვენ ქირურგიულ ჩარევას. კი ბატონო. აი ეთერის ბოლოს ახლა მინდა კიდევ ვკითხოთ, რომ შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, ვინ შედიან რისკ ჯგუფებში, თუ არის ესე გამოყოფილი, ვის ვთქვათ, უფრო მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს, რა შეიძლება მოვიმოქმედოთ, ვთქვათ, პრევენციის მიზნით, თავიდან ავირდოთ ხერხემლის თიაქარი და რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემთ ჩვენს მენეს, რომ ამით შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემა. კი ბატონო, ანუ როგორც თავში მოგახსენეთ, ეს ცივილიზაციის დაავადება წარმოადგენს. ანუ გაზრდილიანი ადამიანების სიცოცხლის ხანგრძლივობა და შემცირებული არის მათი ფიზიკური აქტივობა. ანუ შესაბამისად ის ხალხი, ვინც ნაკლი ფიზიკურ აქტივობას ეწევა, რისკის ჯგუფს წარმოადგენს, იმიტომ რომ ამ პაციენტებში ასევე საკმაოდ ხშირი არის ჭარბი წონა. ანუ ეს ორი ფაქტორი, ნაკლი ფიზიკური აქტივობა და ჭარბი წონა, ხერხემალზე დატვირთვას, ისე როგორც ნებისმიერ სხვა სასაზე, მნიშვნელოვნად ზრდის. აი ესე მაგალითად, ახლა არც თუ ისე იშვიათი არის ხოლმე ორსულ ქალებში რისკის თეაქრების განვითარება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, არ უნდა დაორსულდეს ქალბატონი, უბრალოდ ჭარბი წონის, ასე ვთქვათ, მავნის ზემოქმედებას ცალსახად, ასე ვთქვათ, აღნიშნავს. ამიტომ რაც უფრო ფიზიკურად ჯანმრთელი არის ადამიანი და ცდილობს შეძლების დაგვარად თავისი ცხოვრების განმავლობაში ფიზიკურ აქტივობას დრო დაუთმოს, ხო, ის ნაკლები რისკის შემცველი არის. ხლა არის მეორე სხვა გარკვეული სპორტული სახეობებიც კი, რა შეიძლება ცხენის ჯინეთი, თხილამურები, რომელიც სასარგებლო არის, მაგრამ შეიძლება რისკის შემცველი იყოს ხერხემლის დეგენერაციული დაავადებების განვითარებისათვის. მაგრამ მოკლედ რო შევაჭაბოთ, ხო, მე ვიტყოდი პასიური ცხოვრების წესი და ჭარბი წონა ყველაზე უფრო ცუდი რამ, რაც ხერხემლის დეგენერაციული დაავადებების და მათ შორის დისკის თეაქრის განვითარებას ხელს უწყობს. გასაგები, ანუ პირველ რიგში ჭარბი წონა უნდა მოვიშაროთ. გასაგები, ძალიან დიდი მადლობა. ჯანმრთელი ცხოვრების წესი. ჯანმრთელი ცხოვრების წესი. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, ასეთ პრობლემურ საკითხთან დაკავშირებით. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა სამედიცინო კორპორაცია ევექსი ჰოსპიტლების კავკასიის მედიცინის ცენტრის ნეიროქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი, ასევე ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტლის მიერ მოწვეული ნეიროქირურგი ლადო წიქარიშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ, ბატონო ლადო. მადლობა ისევ კიდევ ერთხელ მოწვევისათვის. მადლობა. დაგემშვიდობები, ჩვენ კი მომდენო კვირას ახალი თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.